მოგესალმებით საღამოში დობის. მადლობა რომ გვისმენთ, უსმენთ არ დაიდარდო. 17 საათი 13 წუთის შესრულდა სრულიად საქართველოში და როგორც მიხვდით, დღეს არის პარასკევი და ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის სტუმრები: საოცარი მუსიკოსი, პიანისტი, ჯაზის მუსიკოსი ბატონი ოთარ მაღრაძე და ასევე უნიჭიერესი და უმშვენიერესი ქალბატონი მომღერალი, რომელსაც თქვენ ძალიან კარგად იცნობ, თუნდაც ჩვენი ეთერის მეშვეობით, მანანა კიკელაშვილი. მივესალმები ჩვენ სტუმრებს, მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა, საღამო მშვიდობის და დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. დიდი მადლობა, რომ მოგვიწვიეთ და ძალიან მიყვარს მე თქვენ ამოსვლა და საბედნიეროდ ხშირი სტუმარი ვარ ხოლმე, მაგრამ ამბოლო დროს რაღაც ცოტა მოუიშვიათე და ალბათ ეს რეგულაციები და გამომდინარე და აი ამ კოვიდიდან გამომდინარე მოხდა ეს რაღაცა გარკვეული ძალიან შეგვიშალა ხელი ამ სიტუაციამ, ცოტა პასიურობაც დავიწყეთ, მაგრამ ნუ გეგმავე ხარ რომ უფრო აქტიურად. თუმცა ამბობენ, რომ ეს პანდემიის პერიოდი ძალიან ბევრ ხელოვან ადამიანზე, მუსიკოსზე, პირიქით დადებითა დაისახა იმ ხრივ, რომ მათ უფრო მეტი დრო ჰქონდათ იმისთვის, რომ რაღაცა ახალი შეექმნათ. მეტი დრო ის, რომ თქვათ, ჩაეწერათ რაღაც ახალი სიმღერა და ი თქვენ შემთხვევაში როგორ იყო? ჩემ შემთხვევაში ხა ჩაწერით, ხა დღეს შემოგთავაზებთ სიმღერას, რომელიც პანდემიამდე ჩაიწერა. ანუ საერთოდ სიმღერა ხო 2 წლის წინ დაიწყო რამის პანდემია. ხო, და ჯერჯერობით არ განიშხერებია და თქვენთან დავაპრემიერებ და ეხლა ჯერჯერობით არ ჩამიწერია, მაგრამ უკვე დაგეგმილი მაქვს, ეხლა კონკრეტულად არ ვიტყვი, მაგრამ დაგეგმილი მაქვს უკვე რამდენიმე სიმღერის ჩაწერა და სად მოხდება ამ სიმღერების ჩაწერა, ეგ თუ ვიცით, ან ვინი მუშაობს ამ სიმღერებზე, ზოგადად თუ არის საუბარი ახალ სიმღერებზე, რომელიც თქვენთვის შეიქმნება, თუ არის ის ძველი რაღაცა, რასაც ჯერჯერობით ამაზე შევიკავებ თავს საუბარს. არ დავანონსოთ. წინასწარ არ დავითარსოთ. ეს თემა. არა, იმიტომ რომ იმის, რა ქვია, ჯერჯერობით მოლაპარაკება მიმდინარეობს და ნუ მალე გადაწყდება ყველაფერი და ვიცი, ძალიან ველოდები, ცოტა გავხალის თითორე. ეს ჩემი სამსახურიდან გამომდინარე, ონლაინ მუშაობ, მე ლექციებს ვატარებ ონლაინ და ამან რაღაცა ძალიან ჩამსვა სახში პანდემიის დროს და ამდენად მოვიწყინე ამ თვალსაზრისით, მაგრამ იმის დრო მქონდა, რომ სახში მე მუშავა რაღაცნაირად ჩემ თავზე და ძალიან კარგი. მე მიხარია, რომ დღეს თქვენ მხარს გიმშვენებთ უდიდეს მუსიკოსი ბატონი ოთარი და ერთი ლაივიც გვექნება გადაცემის ფარგლებში და ახალ სიმღერას რაც შეეხება, ანუ ეს 2 წლის წინ ჩაიწერა, ესე იგი, ხო, რომელიც დღეს გაჟღერდება ჩვენს ეთერში. ახალი არ არის, ეს არის ვერსია, რომელიც ჩავწერე ძალიან ცნობილი სიმღერის, ქარი კვლავ არხევს, მე და ოთარსაც გვაქვს ეს დუეტი და ზოგადად ჩვენ რეპერტუარში არის ძალიან ბევრი საინტერესო სიმღერა და დუეტი, როგორც ჯაზური, ასევე კლასიკური ქართული, ესეთი, რა ქვია, რომელიც ყველა მიცის და ძალიან ცნობილია და პოპულარული, ყველას უყვარს და ყველა მღერის. და აი განსაკუთრებული სიყვარული, რომელ სიმღერაზე მოდის ხოლმე, აი მსმენელისგან და მაყურებლისგან? რა თქმა უნდა, ჩემი სიმღერა, ჩემი შესრულები თეთრ კლავიშებს, რომელიც მე ძალიან მიყვარს და თითქოს ჩემ სავიზიტო ბარათად იქცა და ამბობ ხოლმე, სადაც საშუალება მაქვს ამისი ყველგან ამბობ ამას და ჩემი საყვარელი სიმღერა და ძალიან ბევრ ჟანრში ვცადე სიმღერა. ხოცხაჩურს ოთართან ერთადაც შევასრულე ცოტა ხნის წინ ერთ-ერთი ტელევიზიაში. მანანა, ზაფხულში ხომ არ არის რამე საინტერესო დაგეგმილი? ჯერჯერობით არაფერი, ჯერჯერობით, გარდა იმისა, რომ მინდა რომ რაღაცა სიახლე გავაკეთო და მარტო. ანუ ზაფხულში ფაქტორად ისევ და ისევ მუშაობას აპირებთ, დასვენებას არ ვაპირებთ? ცოტა ხანი ვაპირებ. ეს ჩართო, მოდი დავუთმოთ უკვე აი იმ სიმღერას, რომელსაც დავაპრემიერებთ დღეს ექსკლუზივის სახით ჩვენ სტალღაზე.
პრემონტელი სიმღერა, როგორც აღნიშნეთ, პანდემიამდე ჩაიწერა და ძალიან ცნობილი სიმღერაა, რომელიც ყველას უყვარს, ყველა მღერის და ეს ჩემი ვერსია, მინდა შემოგთავაზოთ და ნუ როგორ მიიღებს მაყურებელი. აი, თქვენებურ ვერსიაზე ვინ იმუშავა? ანუ ვის აკუთვნის თვითონ ვერსიას, ასე ვთქვათ, სადამზადა? ვერსია ზურამახნიაშვილს და ჩაიწერა ზურამახნიაშვილის სტუდიაში. ეს არის ქარი კუავარხევს. Музика ძალიან ცნობილი დავით თორაძეს ეკუთვნის, ტექსტი პეტრე გრუზინსკის და ახლა მინდა შემოგთავაზოთ. საინტერესო თქვენებური ვერსია. ახლებური ვერსია. კარგი და სამომავლო გეგმებზე ძორიო და სიტყვი ზოგადად არ უყვართ ხოლმე როცა ამ კითხვას, რომ საერთოდ არ ვიცით რა იქნება, ხვალ ნუ ამ სფეროს გულისხმობ იქიდან გამომდინარე, ნუ ისევ და ისევ კოვიდის თემას დაუბრუნდები და აი თქვენ შემთხვევაში ანუ აღარ გავჩერდებიო გადაცემის საწყის როგორც აღნიშნეთ და გვაქვს უკვე რაღაც დაგეგმილი ასე ვთქვი. ზოგადად ოპტიმისტი ვარ და მინდა ხოლმე რომ სულ რაღაცა სმოლ კარგის მოლოდინში ვიყო და გეგმებიც მაქვს შესაბამისად, რამდენიმე სიმღერის, ერთი სიმღერის განახლებას გეგმავ, ანუ ახალი ვერსიით ჩემივე ძველ შესრულებული სიმღერის, ამაზე მე ცალკე ვისაუბრებთ. ჩვენთან მოსულის დროს გასაგებია. და ნუ ახალი სიმღერებიც იგეგმება, ასე რომ ნახოთ. არჩევდებით, ვაგრძელებთ და ვებრძვით აი ამ სიტუაციას. მოგხარეთ ჯანმრთელად ვიყოთ და კარგად ვიყოთ და მშვიდობა იყოს. დიდი მადლობა ჩვენ თამამწანებისთვის, მადლობა რომ გაგვილამაზეთ დღევანდელი ჩვენი ეთერი, ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი, ნუ ჩემი გადაცემა, ასე ვიტყოდი მე და დაგემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით, დავტოვოთ ჩვენს ეთერში სიმღერა ქარი კვავარხევს, სიმღერა რომელიც ყველას უყვარს და მე პირადად ეხლა და ალბათ ვინც გვისმენს, ყველას აინტერესებს აი თქვენებური ვერსია, ანუ ზურა მახნიაშვილმა იმუშავა ახალ ვერსიაზე, როგორც მივხვდი და მისმა სტუდიაში ჩაიწერა და ახლა უკვე ჩვენს ალღაზე დაპრემიერდება. ბევრი წარმატებები თქვენ და მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა მოწვევისთვის.